ძალიან კაი ვაშლის ღვეზელი გამომივიდა შემთხვევით. აქ თითრი უნდა გაეჭრა, მაგრამ გადავრჩით. წინა ვაშლის ღვეზელიდან მომრჩა ვაშლი და მე ხომ მაიძულებს, რომ აქ დავამატო. მას შემდეგ, რაც უსაფრთხოდ დავჭერი ორი ცალი ისედაც ტკბილი ვაშლი, დავუმატე ყავისფერი შაქარი და დარიჩინი, ოღონდ უგლუტენო დარიჩინი. კარგად ავორიე და ცოტა ხნით გვერდით გადავდე, სანამ ცომს ვამზადებ. ცომს რაც შეეხება, ჩვეულებრივი კექსის მასაა, გამდნარი კარაქი, შაქარი, ოთხი ცალი კვერცხი, ოღონდ აუცილებლად ცალ-ცალკე ჩამატებული. არაჟანი, რომელშიც წინასწარ ჩავუშვი სოდა ძმრით. ცოტა რძეს ვამატებ ხოლმე და მე თვითონ არ ვიცი რატომ. და ბოლოს, რა თქმა უნდა, უგლუტენო ფქვილი. უკეთესია თუ ეცდებით და ჩემსავით მთელ სამზარეულოში ფქვილს არ მიმოფანტებთ. ბოლოს, როგორც შემეძლო ისე გავასწორე მასა ფორმაზე. როგორც შემეძლო ისე გადავანაწილე ვაშლი. ისევ მომრჩა. და ზემოდან კიდევ დავამატე ცომის მასა. მართალია ეს ღვეზელი არ არის ლამაზი, მაგრამ უგლუტენოა და გემრიელი. როგორც ხედავთ, ღუმელში ძლივ შევტენე. დავაყენე 180 გრადუსზე და იქამდე ვაწვე, სანამ შიგნით კარგად არ გამოშრა.